გამარჯობა, მოგესალმებით ტვინის გასაღების მე-15 ეპიზოდით. მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი თანაწამყვანი თორნიკე ბაღათურია. გამარჯობა თორნიკე. და ასევე მინდა მივესალმოთ ჩვენ სპონსორს Minerals, რომელიც არაჩვეულებრივ უგემრიელეს წყალს აწარმოებს, რომელიც ჩვენს სუფრაზე შეგიძლიათ თვალი გადაავალოთ და გაგემოვნოთ და მიირთვათ, რა თქმა უნდა, ცივი. მოკლედ თორნიკე, დღეს მე გთავაზობ ეს რაღაცას, რომ იმდენად ძიმე კვირაში შევედით უკვე და აღდგომა ახლოვდება და ესეთი გადაცემა არ გქონია ჯერ და ფიქრობ, რომ რაც უფრო ნაკლებ რაღაც მომენტში სიბინძურეებს მივედებით, მით უკეთესი იქნება რა და მოდი ცოტა რელიგიურად ოდნავ ჩვენ რელიგიურ სიბინძურეებს მოვედოთ ამ. ხო რა, შევეცადოთ რომ ხო რა, უფრო პოლიტიკა, უფრო რელიგია იყოს, მაგრამ პოლიტიკის გარშემო მაინც არაფერი არ გამოდის. ესეც პოლიტიკის ნაწილია რა თქმა უნდა. ესეთი შესასწავლი გვეხმოვდება აღდგომა, ხვალწითელი პარასკევია, ურთულესი დღეებია ქრისტიანებისთვის და ზოგადად უდიდესი ბედნიერება ისადგურებს ამ დღესასწაულის მოხდენის შემდეგ ქრისტიანების გულებში. რაც შეეხება ეხა ქართველ ერს, ქართველი ერი დგას ქრისტიანობაზე და ამით მოვდივარ და მე მახსოვს რომ ბავშვობაში და ზოგადად მახსოვს ეგ რომ ბავშვობაში ჩვენ ეგ მოგდიოდა, მაგრამ აი ხა რაც უყურებ, ალბათ აი ჩვენი ასაკის ადამიანები მშობლების კატეგორიაში ვინც არიან, იმათ უფრო გაუჭირდათ ტაძარში ბავშვების ტარება, იმიტომ რომ დაყავდათ. კი, არა, დაყავთ ეხა თორე ჩვენ დროს, ჩვენ როცა ვიყავით პატარები, ანუ რავი ეზოში მართლა ძალიან მე საბჭოთა კავშირი ვიგულისხმე დაყავდათ თქო. ხო, ანუ მე მაგალითად ეზოში როცა პატარები როცა ვიყავით ფეხბურთს თამაშობდი და 1000 რაღაცა საშინელებას ვაკეთებდი პატარები ვიყავით, მაგრამ ზუსტად ვიცოდით, რომ შაბათს და კვირას ტაძრის დღეები იყო და შაბათს მთელი ატენი დაულაგდებოდით და გადავდიოდით ტაძარში და აღსარებას ვიძახდით და კვირაობით ყოველ კვირას მამაბასთან დავდიოდით და ყველა ვეზიარებოდით. აი რაღაცა სისხლში გქონდა ის, რომ რაც არ უნდა გვეკეთებინა ის ტაძრის შაბათი კვირა იყო ტაძრის დღეები და სულ მივიდოდით, სულ ვეზიარებოდით. მე დიდობაში რაღაც მომენტში რომ იზრდები ნელ-ნელა შეიძლება ესე ვეღარ იყო ამ ავტომატურ რეჟიმზე რაღაცები, ვეღარ შეძლო რაღაცების დრო არ ქონდეს რაღაც, მაგრამ შენ გულში ყოველთვის უნდა იყოს და ყოველთვის ცუნებები არის და უფრო მეტი ბრძოლები გიწევს. ბევრად, მაგრამ ის არის რა, ანუ არ უნდა დისტანცირდე იმ დონეზე ამ შენი ღირებულებებისგან, რაც ბავშვობიდან მოდის. შეიძლება შეცდომები დაუშვა ბევრი, მაგრამ აქ უნდა კონდეს ასთავარია. და რავი, შედარება რო ავიღოთ ახლა რაღაც მომენტში იმდენად ჩვენ ასაკის მშობლებს, იმდენად თავის შვილები, ახლა ყველაზე რა თქმა უნდა არ ვიძახი და ყველას ეს არ ეხება, მაგრამ იმდენად ესე რთული გახდა ახლა ჩვენ მშობლების ამპლუაში, რომ ჩვენი შვილები ტაძარში ვატაროთ. ჩვენი დრო მართლა მაგითიც აი რაღაც მომენტში მახსოვს და ვიცი და გზნობდი და მიყვარდა და ეგ ბავშვობის სიყვარული დამჩა მაგამდე, რომ დღეს თუ ტაძარში იმ სიხშირით ვერ დავდივარ, მაგრამ ერიდება და იმენა მაწუხებს და რომ მივდივარ, სულ ვიძახი იმას, რომ არ დავდივარ, ძალიან მაწუხებს თქო რა. მართლმადიდებო და ქრისტიანობა რაღაცა სინონიმები არის, მიხრი აი ჩვენ დასაბამიდან ან პირველი საუკუნიდან ქრისტიანები ოფიციალურად მე-4 საუკუნეში მივიხნა პირველი საუკუნიდან უკვე ჩვენთან ქრისტიანობა ეს რელიგია არსებობდა და დღემდე ამით მოვდივართ. და ჩვენ თუ ხარ დაკვირვებული კორონას პერიოდში, სოფლიოში ერთ-ერთი კი ერთადერთი ქვეყანა იყო, რომელსაც ეკლესიები არ დაკეტა. ყველგან დაიკეტა, ყველა მართლმადიდებლური ეკლესია, ანუ რუსეთში, ყველგან დაიკეტა საერთოდ მართლმადიდებლურშიც. ყველა ეკლესია ერთადერთი ერი ვიყავ თუ გახსოვს რა ამბავი იყო და ზიარების კოლზე და პანიკა და ეგ ისე გამაბრაცა მაგან წარმოგიდგენ მანქანები ხوارში ფეხით 15 მე და მამაჩემ 15 კილომეტრი ფეხით ვიგარეთ ჩვენ სადაც დავდივართ იმ ეკლესიამდე ამას რა ქვია აღდგომას მე მგონი აღდგომას და მივხვდი აი როგორი ის იყო რა ქვია ეს დაძაბულობა და ანუ ერთი ფაქტი არ მომხდარა ერთი ფაქტი ეკლესიიდან არ გავცერებულა და მაგას ვიძახ სტატუსებს წერდი რომ მეთქი აი ერთი ფაქტი დაფიქსირდეს მეთქი რომ ზიარების კოვზით მეთქი ვინმე რამე გადაუვიდეს და აი პირველი მეთქი მე ამოვიღებ მაგაზე ხმას მეთქი და არ მომხდარა და მე მახსოვს ჩემი სტატუსი რომ ზიარების კოვზზე მეთქი ანუ ეს ცხოვრებაში ზიარება რო არც იციან რა არის და ტაძართან ახლოს არ მისვა ეგენი ბატა ესენი ბატაობდნენ რომ ზიარების კოვზზე ეკამა აქციაზე იგივე ზუსტად ყველა პერიოდში რაღაცით უნდა იბრძოლო იმას. კი, ეგ და იგივე კამანდა არის, ეგრე ზუსტად ეგ. და მადლობა ღმერთს ჩვენ და ეს არის პატრიარქის ამსახურება. და მაგიტო არის ჩვენი ქვეყანა ესე ძლიერები ვისაც გულში უფალი შემოშვებული ყავს, ყველა გრძნობს მაგას რომ რამხელა
ძალა და და როგორ მე უყვარს ჩვენი გაიზარდა უფრო ეკლესიაში ადამიანების მარისხმა რა ძალიან მიხვდა რომ რასთან აქ ბრძოლა ყველა აი მიხვდა მაგის მერე დაიწყო ყველანაირად გუშინ ვიყავი ხა ტაძარში ბოდიში და ძალიან ყველგან ეკლესიებში ძალიან ბევრი ხალხია ეს არის ნიშანი რომ ჩვენ გადავრჩებით ხო და როგორ დაიწყეს ხედავ ანუ იმე დაშლა დაიწყეს რა მარტივ მომრავლებად რელიგიის რაღაცა ფორმები ვითომ გამარტივეს ვიღაცამ რაღაც თავისუფლება ნახა ამაში ვიღაცა მესა შეხედა ვიღაცა ვისაც როგორ უნდა და საიდანაც უნდა იქიდან მოაბა ყური მაგრამ აი ხა მაგალითად რაღაცას რო რუსულად რომ დაუშვათ მოძღვარი რაღაცას ამბობს და რუსულად აი ხო რო არა ანუ რელიგიას ხო ენა არა და არც როგორც სიმართლეს ენა არა შენ ინგლისურად გეტყვი მე სიმართლეს რუსულად გეტყვი ქართულად გეტყვი თუ ინდურად გეტყვი ანუ სიმართლე იქნება და შენ მაგის ის არ გაქვს და ანუ ამიტომ არ შეიძლება ისე ქართულად და ისე მოისმინე აი იგივეა რა ნახე აი ლიზბი რაღაც ბრძოლაში იყვნენ მოდი თამაში ზოგი იბძვის ეხლა რომ დაუშვათ ენის ამბავში რომ აი ეხლა ამენაზე ქრისტიანობა არ უნდათ დაუშვათ და ზოგი არის რომ ზოგი არის მე ბევრს ვიცნობ ეგეც ბევრს გიცნობთ ეგეც მაგალითად რომ ბევრი არის როგორ ტიპიც რომ აი ძალიან გათვითცნობიერებული გახდა ვითომ რელიგიაში და სადღაც ეხლა გაიგო რომ რაც უფრო ღრმად ჩადიხარ თემაში ზოგადად მით უფრო რაღაც ბევრი სიბინძურე ტივტივდება მაგრამ ეხლა თხარე სადღაც რომ იქ ყველამ ვიცოდით და კაცობრიობა მისცეს რომ ეკლესია იქნება თუ ის ნებისმიერ ადგილას ბუდობს ეშმაკი და გასაკვირია რო არის ხო ნებისმიერ ადგილას ხდება ცუდი და საშინელი ფაქტები მაგრამ ნახე რა დააშავა ხო ვიღაცა ადამიანმა რომელმაც თავი მერც შეწირა და მონასტერში ცხოვრობს ქალაქში ვაფშე არ ჩამოდის და საერთოდ არ ეხება აკაუცხოვრება რა ცუც რატო ეძიები ერის ცხოვრებას ვაფშე არ ეხება და ეს ვიღაცა იქ მამათმავლობაში გამოიჭეს მოძღვარი და ამან აიღო ეხა და ეს ადამიანი არ ვიღაცა ის ადამიანი და იგე მოხარშა ვინ ხართ ანუ ან რა გიცხოვრიათ ან რა გიკეთებიათ ან რა ვაფშე რა გგონიათ თქვენი თავი რომ ეს შეგიძლიათ განიკითხოთ რომ ყველანაირი მოძღვარი ერთ ქვაში მოხარშოთ ყველანაირი ადამიანი ერთ ქვაში მოხარშოთ ყველა ენა და ყველა რელიგია ერთ ქვაში მოხარშოთ აი უნდა მოსწოვა ანუ არასწორი ყოველთვის ჩანს ქუჩაში ვიღაცა შეშუალი რო გაიაროს თავი გაგექცევა რა და ეგრე ხა ხუთლები ვიღაცა თუ არასწორად იქცევა ეს რა თქმა უნდა ჩანს მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ყველა ერთნაირია საპატრიარქოში ესეთი ხალხი რო არ იყოს და ზოგადად ეკლესიაში ხო ეს უფრო გასაკვირი იქნებოდა ღმერთს იუდა ყავდა 12 მოციქულიდან ერთ-ერთი ყავდა იუდა ეს არის მაგალითი იმისა რომ ჩვენ ეხა დღევანდელ ცხოვრებაში რა თქმა უნდა ბევრი იუდები იქნებიან ეგ როგორც საერო ცხოვრებაში ისე საეკლესიო ცხოვრებაში ეს გასაკვირი იქნებოდა ესე რო არ ყოფილიყო უბრალოდ ესენი ეძებენ და ყველამ თავის თავში ჩაიხედოს თავის სოლოს მიხედოს და შეეშვან განკითხვას თორე ეგრე ცუდი ყველგან არის და ყველგან ნახა მაგრამ შენ კაი ეძიე რა და მოდი აი ჩავრთოთ ეს ვიდეო რა ქართველებზე მორიგი აი მხდელი რას ლაპარაკობს ქართველებზე აი ერთი დამატება მინდოდა რომ რაღაც სურათი ვნახე ამასიათ ჩვენი ვაკის ტაძრის მამაოები ანუ ნაყინს ჭამენ თუ რაღაც ნახე წარმოიდგინე და ვიღაცა უდებს აი წარმოიდგინე მართლა რა წეული ადამიანი არის ხო ამას უდებს და იმუნდათ ნაყინი მამაო აი ვინ ხართ სად გაიზარდეთ აი რა დედამგშობა პირადად აი შენ და შენი ოჯახი და ვაფშე ყველა შენიანი რომ მოძღვარი რა ნაყინი არ უნდა შეჭამოს იმან თუ ანუ ყველა ადამიანს უნდა რაღაცა რა და ყველა ადამიანს ჭირდება და ესეთი ხალხი ყველაზე მეტად მეზიზღებით და მზუხართ რო იცოდეთ აი მოძღვარს რომ ნაყინის ჭამა თურმე არ შეუულია აი ეგენი და სიძულვილი შორს იყოს შენგან არა სიძულვილი რა ეხა პროსტა აი სიტყვას მოაყოლებით ხო მოდი ჩავრთოთ ეს ვიდეო მართლა იმე საოცარი ვიდეო საოცარი კაცი მაგარ რაღაც ეს იცახ братьям грузинам монахам, мирянам, простым людям, которые никогда не жили богато. Они всегда были веселые, но не богатые. Они были всегда радушные, очень открытые. Они могли поделиться последним. Так научил их Христос. Этот маленький народ, лежащий на пересечении торговых путей, у которого там справа Персия по карте, а слева Аравия, которые вечно были предметом раздора. Вот, и через них ходили слева направо, справа налево разные захватчики, оставляя по себе сожженные села и убитых людей. Они научились за много столетий дорожить маленьким. Если есть хлеб и вино, ну и, значит, можно служить литургии. Если есть священник и церковь, ну зачем такая дорога, которая в храм не ведет? Помните, был такой фильм Тенгиза Абуладзе? Он произвел фурор, в свое время такое, значит, «Покаяние» назывался.
Я спрашиваю, эта дорога к храму приведет? Это улица Варлама. Не эта улица ведет к храму. Тогда зачем она нужна? К чему дорога, если она не приводит к храму? Нет такой дороги, нет смысла в такой дороге, которая к церкви не ведет. Нет такого. И грузины это знают. И они кровь пролили за имя Иисуса Христа во всех столетиях. Много-много. Очень много. И девочек, и мальчиков, и мужчин, и женщин, и стариков, и царей, и цариц. Вот. И это наши такие, знаете, такие кровопролитные друзья, которых мы любим, потому что если кто знает грузинскую историю, он не может не любить эту историю. То есть у него восторг происходит такой, думаешь, Господи, как же это все грандиозно и страшно и торжественно. წყალივით ყვება, ანუ ჩვენზე წყალივით ყვება მართლა რა ადამიანები და მართლა ეგენივად, აი გაიხსენე ბავშვობაც, რომ ისეც ვაკაცყო, იმას რომ გაუყობდა, ერთი გვაქვს და აი ეგ მართლა ეგრეა. აი ფრანგი მუსიკოს თუ რეჟისორი რასაც იძახდა, ზუსტად ეს ამას ქართველები არ ლაპარაკ, ამას ჩვენ თავზე ხო არ ვაპარაკ. ამას ებრძვია. ამას ლაპარაკობენ უცხოელი ადამიანები, ფრანგი, რუსი, გერმანელი, ჩინელი, ყველა ხედავს ამას. ეს არის ობიექტური მოცემულობა, ანუ სუბიექტურად არ ლაპარაკობ ჩვენ ქართველები რო ვართ ამიტომ. ჩვენ უბრალოდ ხვის ნალაპარაკებს, მე ვაზუსტებთ რომ აი ეს არის. ეს იდგან ცალკეულად გავაკეთებდი რომ აი ამ კაცზე ნაკლები ქართველი ვინც ხართ, აი მე არავინ ქართველი არ ხართ რომ იცოდეთ. აი ამ კაცზე ნაკლებად ვისაც გიყვართ საქართველო და თქვენი ქვეყანა, არავინ ქართველები არ ხართ. წერილი არა? ქართველობა? მარტივად, აი წყალივით, აღწერად წყალივით იყო რა, როგორ რა. ორი და ღვინოა და всё მეტი არაფერიც არ ჭირდებათ ლიტურგიაზე სატარებელად. ეკლესია აქვს, მომაძვარი ყავდა, ორი და ღვინო აქვს და რეალურად აი ეს მართლა გარედან მოტანილი ეშმაკის აი შექმნილი და მოგონილი რაღაცები, ცდუნებები რო არ არსებობდეს, ხო, ეგ არის რა ცხოვრება, ხო ეგ არის. პური და ღვინო არის ცხოვრება და ტაძარი არის ცხოვრება სული. და ოჯახი. ხო, ეგ არის. აი ეგ და მაგას ებრძვიან. საარსებო ქართველის საარსებო და ზოგადად კაცობრიობის საარსებო. ეხა ბენტლის იმით თუ არის არა რა ქვია და ან თუ არ გინიავა ის ჩვეულებრივად სიმარტივეში არის. სული, სიმარტივია და ეგ არის ეგ, რომ ამ ხელა რაღაცას გვგრძნობთ, ბიჭო, ჩვენ სისხლშია ეს რა. კი, ეგრე არის. ეხა განსხვავება რო ნახვა ესლერი და ეხა მე ჩავიკითხო პროტესტანტი მამაო, რომელიც რეპავს და მიზეზად ეს ამას იმას ასახელებენ, რომ ახალგაზრდები მოიზიდონ ეკლესიაში. რა რითი ცდილობენ ახალგაზრდებს მოზიდოს ეკლესიაში? ეს არ ხდება. გერმანიაში. იმენა მაგარი ფრისტაილი. მინდა უწევ. აი ეს ხდება? კი, ესე იქნება და საფალე და აი არ არსებობს. Doch heute wird es laut und dieser Beat verkündet allen. Gott verändert Leben und das soll უკან კამარა ყავს აი. უკან ქარჩან, მათი არის ჩუმად ფეხები და ხელებს აყოლებენ. Hier versammelt sind. ეს ახლა ტაძარში Uns verstehen als von Gott არის ეს წარმოდგენა? übersetzt auf Rappersprache. ან ანაფორაცია და ქუდი ახურა საფალე და რეპავს რა. Für dich voll fett gut drauf. აი ბიტი კი არის. მეგონი მაგან გაასწორა ცოტა. მეგონი მაგან რაღაცა მაგან მოიყვანა ერთი ხუთი კაცი მეგონი. ხო, მაგრამ სად მოიყვანა უარესში მივხვდი, ანუ ეგ არის პრობლემა, სად მიყავს. მაგაც ყავს ხუთი მიყვანილი, კავშირი მაგრებით. კი, შეიძლება 5 კი არა, 500 მიიყვანო, მაგრამ უიმენო უბედურებაში მიყავს ეს ეკლესიაში, ანუ რას ნიშნავს ეკლესიაში რეპით რო ადამიანი მიყავს უკვე და იქ შენ წარმოიდგინე, ვინმემ რო ცოტა ისეთი რეპით ჩაწეროს და იქ ცენზურა რო და ის უკვე რო ჯანყდება რომ ეკლესიაში რეპს ცენზურა და აი მიხდი აი ძალიან საგიჟეთი ხდება და ეხა კიდე ნახე ეს რესლინგს ატარებენ, ჭიდაობენ ეკლესიაში. ოღონდ ეს რაღაც ის კი არა, ანუ ეს არის რიტუალი ერთ-ერთი, რომ ანუ ღმერთთან ამით ახლოვდებიან ამ რიტუალთან რესლინგით, რა, ანუ ჭიდაობით. ესეთ პროტესტანტული რომელი ქვეყანა არ მე მგონი ინგლისი არის. 1 2 3 ბრიტანეთია ხო? Kingdom wrestling for me is Wrestling this is amalgamation ordinary mesh media. of faith and wrestling. Any Christian will tell you that when you go through life, you wrestle with stuff. You wrestle with your faith when you face a really tough challenge. How do you see God in that challenge, and how do you continue to remain in faith? And I really felt that Yes, wrestling that's gives us absolutely. that opportunity to tell those stories. მოჩი რა თაც ლექეს ყველაფერი ახლა.
ეს არის ყველაფრის შეცვლა უკუღმართობა მიდის. ეს არის ამოტრიალებული ბიბლია რა, ეს რაღაც ანუ კრეხელობა არის, უდიდესი ცოდვა, ეს არის ღმერთთან ბრძოლა. ეს საშინელი კრეხელობა არის, რაც ხდება. აზარში აქვს კატანი აქვს შეგორებული და აი ტურნირი არის. და ლაპარაკობენ რომ ეს ღმერთთან ყავს, ანუ გვაახლოვდო ეს გერმანია? ინგლისი, ბრიტანეთი. რა კონკრეტულად რომელი ქალაქი არის? ანუ ამით ჩვენ ღმერთთან ვახლოვდებით, ხები? აი რესლინგი. ან წარმოიდგინე ვაფშე როგორ უკუღმართად არის ვაფშე ყველაფერი შეცვლილი საერთოდ ანუ უკუღმართად არის ესეთი რაღაც ვაფშე არ ყოფილა ეს ამათი მოგონილი დამახინჯებული რაღაც რა რესლინგით ახლოვდებით თუ რას ვისთან რას ახლოვდებით თქვენ ვერ გავიგე ანუ რესლინგით ჩვენ რა ვიცი ანუ როგორ ანუ რას თეორიაც ხო იქნება რომ აი რესლინგით აი რა ხდება მაგ დროს აი რომ ვეჯახებით ერთმანეთს მაგას ჩვენი სული ხარობს თუ აი რატო და როგორ და ვაფშე ის გამო ხდება ეს ყველაფერი. ხა ეს შენი აზრით ეს შემოტყუება არის ადამიანების ეკლესიაში? ეკლესიაში არასწორ გზაზე დაყენება რა თქმა უნდა. ანუ ეხა ეს კაცი აქ წარმოიდგინე ჩვენი ლიტურგია ეხა ეკლესიაში რა ხდება ჩვენთან და შეადარი ამას. ეგ გავიგე, მაგრამ ეს კაცი ეხა აი ამას რეპირო წაიკითხა ეკლესიაში. ამას თვითონ თავისი აზრით რატო აკეთებს, რომ ანუ ამას რო გარეპავს ხებსაც მოუნდებათ და მოვლენ გასარეპათ ეკლესიაში? ხო, უმარტივებენ პონს. როგორ? რო აი მოდით რა, გავრეპოთ ღმერთთან ერთად და იქ რაღაცა ტექსტები იქნება რაღაცა ალბათ მამაო ჩემოს გარეპავენ უფალო შეგვიწყალიან. რამეს რა ეგეც რა ხომ ხვდი რა. უმარტივებენ თავის ჭკუით. არა და საშინელ კრეხელობაში არიან, უდიდეს სოდვაში არიან, მაგრამ ღმერთმა უშველო ამათ ყველა უშველო იმენ. ღმერთმა უშველო ამათ და რა. რესლინგიო ჩვენ ღმერთთანო გვაკავშირო ცხოვრებაში რაღაცა ბევრი დაბკოლებები არისო და აქო ანუ რა არის თერაპია არის. მიხთი ამათთვის ეს. და რაღაცა ღმერთთან კავშირი ჭიდაობა. ჭიდაობა კიდე სხვა რაღაც ჭიდაობა შენ შევარწყობას ნუ მიაყენებ ხა. ჭიდაობა სხვა ეს არის ბრანზაობა თუ რაღაცა აი იმენა ჯლაგუნი შეჯახება გორაობა და იქ მე ხალხი და ტაშები და აი და ღმერთი და რაღაცა. ისინი ხო ანუ სამარცხვინო. მართლა ანუ ეხა აი ნახე ხა სიგიჟისკენ მიექანება. ხა ვიდეოს განახებ შარშანდელ სადაც უკრაინის პეჩოვი ლავრა არის ესეთი მონასტერი სადაც სანამ ამ აქედან გამოყრიდნენ ვითომ ანუ ისა ქვია რუსულ ეკლესიასაც თან თვითონ შევიდოდნენ მე განახებ რა ხდება მე ეკლესიები როცა დაიპყრეს ამათმა შიგნით რეებს აკეთებენ და ეხა ნახე ქალი დაცინიან თან როგორ დაცინიან ნახე აი ეს დაიბეს და გარეთ არის ეს ქალი დარჩენილი. ანუ ეს არის შარშანდელი ვიდეო ჯერ არ აქვს ამ ტაძარში ჯერ ხალხი იქიდან არ გამოუყრიათ მიმდებარე ტერიტორიაზე ხდება ეს ყველაფერი რა. მოსკალია მოსკოველები არის მოსკოველები რა. ბაში რუსებს მოსკოველებად ეძახიან. მოსკალი ახლა ქალი ფეხზე დაშოქილი პირჯოსით ეს ოზანა შეიცვალა რა სამყარო როგორ ეს ბიჭა ესეთი 10 წლის წინ ამას როგორ სადნახავდით ეხა ნახე და რა ხდება უკრაინულ ეკლესიებში მართლმადიდებლურ ეკლესიებში ნახე უბრალოდ ეშმაკის ზეიმი შინალება და იმენა ეს ის რო ყოლა და აი გააჩერდა ასლოს ნახე თვითონ ნახე ბედნი როგორი ბედნიერები არის და ახალგაზრდები ზოგი 17 წლისად არ იყო შეიძლება და რაღაც 20 ეგ ეს ნახე ეს არის 15 წლის ეს ბოლოს ნახე რა ანტონი დიცაკ ნათქვამი უდიდესი წმინდანი იყო მე-4 საუკუნეში აქ ეს ნათქვამი მოვა როცა ადამიანს ჭკუიდან შეიშლებიან და ის ვინც გონიერად დარჩება იმას შეშლეს დაუძახებენ აი ეს პროცესია დაწყებული
ზუსტად ეს აქ მე-4 საუკუნეში უდიდესი წმინდანი არის. წარმოიდგინე, როდის აქ თქვა. ეს პროცესი დაწყებულია. აი ესენი ჩვენ შეშლილებს დაგვიძახებენ. მე ხვდები ჩვენ შეშლილები ვართ ამათვის. წარმოიდგინე რა აბსურდია. ანუ დაისკენ ჩვენაირ ხალხ ჩვენ უმცირესობაში ვიქნებით. ესენი იქნებიან უმრავლესობაში სოფლიოში ზოგადად და მადლობა ეს საქართველოში იმედია და რაღაცა ისე მიდის ყველაფერი ერთ-ერთ მაგალითის რომ ეკლესია ერთ-ერთი ქვეყანა იყო რომ ზარდეკ ეს ის არის რომ აქ ნაკლებად იქნება აქ რა თქმა უნდა იქნება მაგრამ ბევრად ნაკლებად რა თქმა უნდა იქნება რა არის კიდევ დაწყებულია კიდევ და ძალიან ბევრი ხედავთ ხო არა ეს უფრო მოიმატებს მე ვიდახი რომ ეს ეხა არის დასაწყისი ეს ჩვენ არ გვეგონოს ჩვენ ეხა შეიძლება რაღაც ეტაპზე რაღაცა გავიმარჯვოთ და რაღაცა სტაბილურობა იყოს ჩვენ ხმარ ეს პროცესია ეს არის მარადიული პროცესი მე ხვდები რომელიც უფრო და უფრო ესენი ძალებს მოიკ ეხა დაიწყო ესეთი 10 წლის წინ ესეთ რაღაცაზე ხო ლაპარაკი არც ვერც გაიფიქრებდი რომ შეიძლება ესეთი რაღაცაზე გვესაუბრა მე ხვდები და ეხლა აგერ ფაქტის წინაშე ვართ რა ხდება საშინელება უბრალოდ არ მე ძალიან აი მაშინებს ეს რაღაცეები რა მაგრამ მადლობა ჩვენთან მაინც მაგრად გავართ. მაგრამ ჩვენთან მაინც ახლა ერთ ვიდეოს ჩავთავ გულის გასათბობს რა. დავაი. ბავშვები როგორ შედიან პირველ სკოლაში. ჩვენ მართლა ისტორიულ პირველ სკოლაში, სადაც ამდენი რაღაცები მომხდარა მაგის წინ და ახლა აძრის წინ არის სკოლა, როგორც ვინც არ იცის. ეს ერთ-ერთი იმის დამამტკიცებელი ვიდეოა, რასაც ჩვენ ლაპარაკობ და რაც მაგალითად არ ეკლესიები რო არ დაიკეტა ესეც და ეს არის ეს ახალგაზრდა ხო და ეს არის თავი რა რომ ახალგაზრდებია ეს არის მომავალი თაობა ჩვენი ესაც ჩვენი მომავალი თაობა და ტრიალდებიან ზურგი თვარია და ეს არის ჩვენი მომავალი თაობა რომელიც იმის ნიშანია რომ ჩვენ გადავრჩებით მისდე როგორი აღესნაირი გემრიელი ისე როგორც სხვაგან მაგიტო ბიჭო როგორ პატრიარქს როგორ ებრძვიან წარმოიდგინე მთელი 30 წელია და 99% ქონდა პატრიარქს რეიტინგი და 30 წელია როგორი და რეებს არ ეძახიან და 1% დააკმართ 4 ხარ 88 30 წლიანი ომის შედეგი მაგრამ მადლობა ღმერთს რომ აი მენა ქართველებში ამხელა სიყვარული არსებობს უფლის და ამხელა ჩვენი რელიგიის და მერთმა კიდე დიდხანს გვიყოფოს ჩვენი პატრიარქი, რომელიც მართლა ხელა ბრძოლაში ამდენი წელი არის რა. ეს ყველაფერი პატრიარქის უდიდესი დამსახურება არის. ჩვენთან არის წარმოიდგინე 15000 ეკლესია. სადღაც ესე აშენებული. ძირითადად ყველა პატრიარქის პერიოდში აშენებული. წარმოიდგინე, ამხელა 8 წელი აქ ამკაცი. აბა. და როგორ ებრძვიან ეს ბოროტები, მაგრამ მართლა რომ ვერაფერს ვერ უკეთებენ და აგერ მოდი მაგრამ ჩავთოთ ის ვიდეო ესა რა ქვია პატრიარქს მუსულმანი ირანელმა კაცმა აჩუქა ამხელა ესა რა ქვია პატრიარქის ნახატი თუ ნახატი არ ვიცი თორე წარმოიდგინე მუსულმანებიც მთელ სოფლიოში ბიჭო პატივს ემენ პატრიარქს რომის პაპი და ისინი რო ჩამოდიან კრემლები მოზდი თვითონ იძახიან და ვიღაც სახიო ვინ არ ყოფილა პატრიარქთან ამას იმხელა ძალა აქვს პატრიარქს რომ აი ცუც ანუ რაღაცა თავად ისე რაც იძახიან პირდაპირ ანუ აღმატებულ ხარისხში იძახიან ამ კაცს ყველაფერს და აგერ ვიღაც მუსულმანები რაღაც საჩუქრებს ჩუქნიან და ჩვენთან ბიჭო ესენი გამოდიან და მაგრამ მადლობა გენს ვერ ხა რა ვთქვი 1% დააკლეს ამდენი წელია ებრძვიან აი არჩევები როგორი საწყენია ბიჭო ანუ ესე წარმოიდგინე ეს სხვა ქვეყნის ისინი ხალხი წარმომადგენლები რომ ამ ხელა პატივში არის ყავთ ჩვენი პატივი და ესეთ იმაში და საქართველოში რომ აი ვიდეოები დავასრულოთ კივა ყველაზე მეტად იქ რა აი იმი დავასრულოთ ჩვენ ვიდეო ეს ქართველები ვინები ებრძვიან პატრიარქს ეს ხელისუფლება 9 წელი ესენი იყვნენ 9 წელი ესენი იყვნენ ხელისუფლებაში და ეხა ნახე რა ხალხი მართავდა ქვეყანას და ჯერ კიდე რას ვარ გადაჭერ რართული პერიოდი გამოვიართ მაგრამ მაინც ეხა ამათ რო უყურებ იმაზე გეფიქრებო რომ რას გადავრჩით კიდე უფრო იმიტომ ეს ძალიან საშიში ხალხი იყო წარმოიდგინე აი ეს რომი სოციალისტი პოლიციაში აი სოციალისტი ნისანდური პოლიციაში არამოდურია პოლიციაში მაგრამ ანუ მიმუშავა კარგად. ანუ თავუნო
ჩემი სტუდენტები მოვიდნენ და ხალხო ამდა მოვიდნენ ხალხო ისე როგორ აკადემიურად იქცენია ლექციას ვარ ჩამოტარებს მარჯვენა ჩვენ საერთოდ ესეთი კონცეფცია რაც უნდა იყოს როცა ბევრი რაღაცა მუშავდება შედარებით უნდა ვთქვათ რომ გვაუქმეს მოქმედებებს და განაჩენისა ეგ არის ქეოპოლო რა გადაერთ. უფრო დღეებს ვიტა. არა, შემოუქმნელი უკმედღები. უკმედღები არა, რელიგიურ დღესასწაულს ჩვენთან უწევთ. პრემიას ვარიგებთ რელიგიურ დღესასწაულს. რატო? წმინდა გიორგის გარდა როდის ვარიგებ? უმრავლესობა 3 არის აღდგომაზე, აღდგომა ეს მარიამობა. მარიამობაზე და წმინდა გიორგი ეს წესიერი კაცია მოიწევს და წმინდა გიორგისაც ვაძლევ ის რელიგიისგან. წმინდა გიორგი ცხენზია და ხაშურია და არა ეს არის ჩვენახეთ ვაპარაკობთ ძირითელი გადაცემა აი ესენი აი ეს არის ბრძოლა ეკლესიის და პატრიარქის წინააღმდეგ მაგრამ მე რატო ჩილებს წმინდა და სწორე ცხოვრება და მაგათო დამისის კითხვა ერთხელ რო ჩამოიკიდე ეს სატანები ბიჭო სატანები რასაც ქვია და ვიღაცა გამოდიხართ მე და ამის ვიღაცა ამას ვერ შეგული არის და რასაკეთებთ ვაფშე და სად ხართ ვაფშე დამარცხენოა ეს ყველაფერი მაგრამ ესენი წარსულ ჩავე მაგრამ დღეს მაინც გაგაკეთებდნენ მოიმკეს რა და ეგ არია და მან დიქნები შენ კიდე დღეს მაინც არია ხო ხედავ დღეს მაინც ბლატაობენ და ამათ არ უნდა გავაბედინოთ ეს ბლატაობები ესენი უნდა გავაჩუმოთ ვაფშე ამათ ხმის ამოღების უფლება არ უნდა გქონდეთ საჯარო სივრცეში არსად მოდი ნელ-ნელა დასასრულისკენ წავიდეთ მე მგონი კაი გადაცემა გამოვიდა მაგას მაყურებელი შეგვიფასებს მადლობა მეგობრებო რომ გიყურებდით გილოცავ დამდე გაღდგომას ღმერთმა რავალს დაგასწრო და ჯანმრთელად გამყოფოთ მადლობა ჩვენ სპონსორს Minerals ჩვენი მხარდაჭერისთვის და გორჩი დგომისთვის და არაჩვეულებრივი წყლის წარმოებისთვის რომელიც ჩვენგან რეკომენდირებულია რომ მიირთვათ ცივი და აგრას ეხა ზაფხულის ცივი დღეები მოდის და ყველას ძალიან გესიამება მადლობა თოკო შენს მადლობა ნორმალური გადაცემა გამოგვივიდა და ვფიქრობ რომ მეგობრებო subscribe ღილა კი არ დაგავიწყდეთ კი კიდევ ერთხელ მოგილოცავთ დამდეგ აღდგომის დღესასწაულს ყველა ქართველს და ყველა ქრისტიანს და დიდი მადლობა ჩვენი ყურებისთვის გაგაბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე